მოგესალმებით. გამარჯობათ. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და პასუხი გამიკითხავს. მას შემდეგ რაც გავრცელდა საზოგადოებაში ეს ინფორმაცია ლევან ჯიხაშვილის დაპატიმრებასთან დაკავშირებით, გირჩმაც გავრცელა პარალელურად განცხადება, რომელიცშიც იყო კითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სასამართლოსთან და ასევე პროკურატურასთან. მოდით გავაჟღეროთ ეს კითხვები, ძირითადი მათგანი, რამდენიმე მათგანი ჩვენი მაყურებლისთვის და ასევე თქვათ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ კითხვებზე პასუხების მიღება ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის. მოგესალმებით, მიესალმები ჩვენს მაყურებელს. კითხვა ჩვენაც ჰქონდა იყო, რომ პირველი კითხვა რითაც იწყებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ იყო ეს კითხვა, რა უდებობის და რა სახის ნარკოტიკული საშუალება იქნა აღმოჩენილი, იმიტომ რომ ორი დღე იყო ფაქტობრივად გასული ამ ადამიანის დაკავებიდან და ჩვენ ვიცით, რომ როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო მსგავს რაღაცებს აკეთებს და ვთქვათ, ხსნის დანაშაულს ან ამოიღებს ნარკოტიკულ საშუალებას, იქვე გვაქვს ხოლმე როგორც წესი ჩამოწერილი თუ რა რაოდენობის და რა ნარკოტიკული საშუალება იქნა ამოღებული. ეს საქმე თავიდანვე გამოირჩეოდა იმით, რომ უცნაურად არ იყო დასახელებული არც ერთი ნარკოტიკული საშუალება თუ რა იქნა ამოღებული. უბრალოდ ნარკოდამეშავლისთვის დაატარეს, იყო ასე. მე იყო ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები, ზოგჯერ ადვოკატი ამბობდა, რომ დანაშაულს აღიარებს ადამიანი და ეს ნარკოტიკული ნივთიერება მისია. მე იყო, რომ ეს ნარკოტიკული ნივთიერება მისი არ არის და რაღაცა სხვისია. მე აღკვეთი ღონისძიების დროს, როდესაც ადამიანი გირაოთი გაათავისუფლეს, პროკურორმა ცოცხალი თავით არ დაასახელა თუ რა ოდენობის ნარკოტიკული საშუალება აღმოაჩინა ამ კაცს, რომელიც ესეა გირაოთ გაათავისუფლეს. რამაც უბრალოდ გააჩინა ეჭვები, ეჭვები მასთან დაკავშირებით ხო არ ქონდა საქმე შერჩევით მართსაჯულებასთან. ხოლო შემდეგ უკვე დღევანდელი განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის, როდესაც ოდენობები განისაზღვრა და ითქვა, რომ თურმე ეს ოდენობა არის 0.500 რაღაცა გრამი კოკაინი და რაღაც ასეთივე 0.200 გრამი ეგრეთებული ექსტაზი MDMA. ამან თალკე გააჩინა ეჭვი, იმიტომ რომ პირველი სუ ცოტათი ჩამორჩებოდა კოკაინის დოზა განსაკუთრებით დიდ ოდენობას 0.003 რაღაცით, რაც ფაქტობრივად ძალიან წააგავს იმას, რომ კანონმდებლობის ნორმებს არის მორგებული კოკაინის დოზა, რომ ეს რაღაცნაირად არ ყოფილიყო განსაკუთრებით დიდი ოდენობა, რომლისთვისაც უკვე მისი გირაოს გამოყენება ძალიან უხერხული ამბავი იქნება. დიახ, იაგო, აი სწორ დიაგო მიშინა ეჭვი, რომ ეს ყველაფერი არის შერჩევითი მარცხაჯულება და უფრო მეტსაც გეტყვით გუთრელი რომ იყო, ჩვენ გვაქვს გირჩი ეჭვი, რომ ეს ადამიანი წარმოადგენდა პოლიციის მაღალ შინოსნებთან შეთანხმებულ ადამიანს, რომელიც ფულს შოულობს ამ ბიზნესით, ნარკოტიკების ბიზნესით. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ პატრონი ლევან ჯიხაშვილი არის მსახიობი თუ მომღერალი და ამავდროულად არის რამდენიმე კაფის მფლობელი თუ ორი კაფის მფლობელი და ამავდროულად არის მილიონერი და ის პოზირებს, მათ შორის ინსტაგრამზე, ფეისბუქზე პოზირებს ბევრი ფულით, ანუ რაღაცა კონა 500 ევროიანებით და ასე შემდეგ. ანუ იმდენი ფულით, რომელიც კაფის მეპატრონესაც კი არ უნდა ქონდეს საქართველოში. და შემდეგ უცბად ამ საქმესთან დაკავშირებით ეს ადამიანი პოლიციის უფროსის მოადგილის დახმარებას ითხოვდა. დახმარება ფაქტია, რომ ადამიანმა მიიღო, იმიტომ რომ ჩვენ ბატონო ეგო ბუნებრივია თქვა ამ ყველაფერს ჩვენ პიცებით ფორმაში ვერ ვიტყვით, რადგან უდანაშაულობის პრეზუმციას ვიცავთ, რა თქმა უნდა. საინტერესოა რა იცით აი თქვენ თქვით გრამებზე ქონდათ საუბარი, საეჭოთ იყო ეს გრამების რაოდენობა და აქ გამოყენებული იქნა შეფარდა გირაო. თქვენი აზრით თქვათ ეს გირაოს და აი დაახლოებით 10000 ლარის გამოყენებაც თქვათ რაიმე დამატებით ეჭვებს ხო არა ჩანს, იმიტომ თავიდან საუბარი იყო 15000 ლარზე, თუმცა საბოლოოდ 10000 ლარზე შეთანხმდნენ. აი ამ ფაქტს როგორ შეაფასებთ? აი იმის გათვალისწინებით, რომ როგორც წესი ამგვარ მიდგომას ამ ტიპის საქმეებზე პროკურატურა და სასამართლო არ იყენებს. აი ამგვარი მობიერება რით აიხსნება ბჭყალებში, ესე თუ გამოიყენებთ ეს გავრცელდა მსგავს ტიპის სათაურებით სოციალურ მედიაში? კი, ბოლო ნაწილიდან დავიწყებ. ზუსტად ეგ იყო, ეჭვს გძრავდა, რომ რაღაც პროკურატურა უშუალოდ კეთილი იყო ამ საქმესთან დაკავშირებით და მე შინაგან საქმეთა სასამართლო კიდევ უფრო კეთილი გახდა და ბიზნესმენს, მილიონერს სისხლის სამართლის დანაშაულის სანაცვლოდ გირაოდ 10000 ლარი შეუფარდა. ეს ხო, აწარმოიდგინეთ,
10000 ლარი შეიძლება ადეკვატური იყოს მაგალითად ადამიანის შემთხვევაში, რომელსაც რომელიც ბიზნესმენი კი არ არის, ჩვეულებრივ ხელფასზე ცხოვრობს და ოჯახს ლივს არჩენს. თუ ადამიანი ბიზნესმენია და გირაოს რამეში ნარსი გააჩნია, ის მისი შემოსავლის და ფულის 1%-ზე ნაკლები რანაირად უნდა იყოს. ხო, აქედან დაიწყოთ. პირველი ამან გააჩინა ეჭვები. ზოგადად არ მინდა საზოგადოებამ ჩათვალოს, რომ მე თვითონ ჟიბღაშვილის დაჭერას ვითხოვდე. მე ვულოცავ მას თავისუფლებას და მგონია, რომ საერთოდ არანაირი დანაშაული არ არის ის, რასაც ამ ადამიანს ახლა ედავებიან და რაც ოფიციალურად თქვა საქართველოს პროკურატურამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ. მე ამ შემთხვევაში ვეთანხმები საკონსტიტუციო სასამართლოს მსჯელობის ხაზს ნარკოტიკების გამოყენებასთან დაკავშირებით და ეს ადამიანის თავისუფალი განვითარების უფლება მგონია. უსამართლო საუბრის ძირითადი მიზანიც არის ზუსტად ის, რომ ვისაუბროთ ზოგადად ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკის შესახებ. თუმცა აქვე გავრცელდა ვერსიებიც იმის შესახებ, რომ შესაძლოა ეს კონკრეტული მაგალითი და გადაწყვეტილება იყოს ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზების მაგალითი, ხომ ვერ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რომ ასეთ ვითარებასთან ნამდვილად შეიძლება ქონდეს საქმე. მოდი კიდევ დავიწყოთ. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ზუსტად ადამიანები ჩვენ თუნდაც ეს რაოდენობა რაც ითქვა, ამ რაოდენობაზე და ნაკლებზე დღეს მზის ციხეში. მე ვიცნობ ადამიანს, ნიკოლოზ ექიზაშვილი არის სახელი და გვარი ადამიანის, რომელიც ჩვენ ციხეში გვიზის, იმის გამო რომ შპრიცში უპოვეს ამფეტამინი. ამფეტამინი გრამებზე კი არ არის საუბარი, შპრიცში უპოვეს ამფეტამინი. აი ახლა გავაზიარე Facebook-ზე ლინკი, სადაც წერია, რომ ადამიანი 0.13 გრამი, უფრო ცოტა გრამი MDMA-ის გამო, მხოლოდ MDMA-ის გამო 6 წლით ჩასვეს ციხეში. ერთი ამ უკანასკნელი 1 წლის განმავლობაში. ჩვენ ამ ყველაფრით ლევან ჯიბრაშვილის დაპატიმრებას კი არ ვითხოვთ, ვინც არ უნდა იყოს ის, თუნდაც რა ვიცი, სახელმწიფო სისტემასთან და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად შეკრული ბარიგად რო იყოს, მის დაჭერას ჩვენ არ ვითხოვთ. ჩვენ ვითხოვთ სხვა ადამიანების გათავისუფლებას, რომელიც იგივე და ანალოგიური მუხლებით ანალოგიური ნარკოტიკული ნივთიერებების ფლობის გამოზიან ციხეში და ჩვენ ვართ გირჩი საკმაოდ თანმიმდევრული ამ შემთხვევაში. იქიდან გამომდინარე, რომ რაც დავფუძდით მის მიერ ამას ვითხოვთ, რომ ადამიანები ნარკოტიკების გამო ციხეში არიჯდნენ. და დღეს დავინახეთ, რომ ვინც არ უნდა სისტემას რო არიჯდეს, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ციხიდან გარეთ გამოვიდეს, მაგრამ სხვა ადამიანების კურსაც არ იბარტყუნებს. და მე მაგალითად მაქვს საფუძვლიანი ეჭვი და არაფერი არ არსებობს დამალულ ამ ქვეყანაში, რაც არ გაცხადდეს. საკმაოდ ბევრი ადამიანმა იცის რეალურად რამდენი რაოდენობის და რა დოზის ნარკოტიკული საშუალება იქნა ამოღებული ბატონ ჯიბრაშვილის მანქანიდან. ერთ დღეს ეს რაოდენობა გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის და ადამიანები, რომლებიც ამტკიცებულებების გაყალბებაში მიიღეს სავარაუდოდ მონაწილეობა, ჩემი აზრით სხვანაირი ფორმით წარსდგებიან სასამართლოს წინაშე ოდესმე. მაგრამ მანამდე ჩვენ არ გვინდა, არ არის თუნდაც ხუთი მაგდენი ქონოდა ლევან ჯიბრაშვილს, მის დაჭერას არავინ არ ეთხოვს. ჩვენ ვითხოვთ სხვა ადამიანების, რომლებიც სისტემური შესაძლებლებია მნიშვნელოვანი, ბატონო იაგო, როგორც თქვენ თქვით, საბოლოო ჯამში თქვა შეიძლება ითქვას ისიც, რომ სახელმწიფოსთვის ერთგვარი ძალაუფლების ბერკეტია აი ნარკოპოლიტიკა ამ მიმართულებით, თქვენ როგორ შეაფასებდით? თუმცა საუბრისას, როგორც თქვენ თქვით, ეს კონკრეტული მაგალითი შეიძლება ამ ძალაუფლების გამოვლენისთვის არ გამოდგეს, თქვა მობიერების ჭყალებში, მობიერების გამო. თუმცა საბოლოო ჯამში თქვენ რას ფიქრობთ? ანუ იყენებს მაინც აი ამ ძლავ ინსტრუმენტს სახელმწიფო მის დასაკეთოთ მისთვის საჭირო ვითარებებში? ბირჟა მაფიას საქმე ხო ყველას გვახსოვს? ხო ვიცით, რომ ბირჟა მაფიას ჩაუდეს ექსტაზი? ხო ვიცით, რომ ბირჟა მაფიამ საპროცესო გარიგების სახით 50000 ლარი გადაიხადა თუ არ ვცდები. ეს ხო ახახან იყო და ჩვენ მეგონი ყველას ეს ყველაფერი გვახსოვს. და ეს ხო ფაქტია იმისთვის, რომ სისტემა იმისთვის ურჩი კრიტიკოსების ციხეში ჩასასმელად ამ მეთოდს იყენებს და ამის გამო არავინ არ არის დაშლილი ამ ქვეყანაში. ესაც ვიცით. მაგრამ მოდროულად ამ საქმემ გააჩინა სხვა ეჭვი. ამ საქმემ გააჩინა ეჭვი, რომ ხო არ არსებობს ქვეყანაში სისტემასთან შეკრული ნარკოტიკების გამყიდველები, რომელსაც აქვთ ხელშეუხებობის გარანტია, რომელთა სასარგებლოდაც ყალდება ექსპერტიზის დასკვნები, რომელთა მიმართაც სისტემა ყველაფერს აკეთებს, რომ გარეთ დატოვოს, იმიტომ რომ ამ ადამიანის ციხეში ყოფნა საშიშია სისტემისთვის. აი ეს ეჭვები რო გაჩნდა ხო ფაქტი არის და შეხედეთ უბრალოდ სოციალურ მედიას რა ხდება. ვის ჯერა ის რომ ამ ადამიანის მიმართ სისტემა იყო თანაზომიერი შედარებით სხვა ადამიანებთან, რომელიც დიახ, თუმცა საზოგადოება ასევე კითხულობდა იმასაც, რომ მაშინ რატომ გახდა საერთოდ საჭირო ამ ადამიანის დაპატიმრება, რის ხაზ გასასმელად და რის საჩვენებლად? საქართველოში მიმდინარეობს საბჭოთა რეიდები. ზოგადად ამ რეიდების ფარგლებში ადამიანებს ქუჩაში აყენებენ და ჭრიკავენ. ესე მოხდა ბატონ ჯიბრაშვილის შემთხვევაში. მას უბრალოდ ამ შემთხვევაში არ მოუჩინეს ნარკოტიკული საშუალება,
ეს ის ითხოვდა შველას პოსტერი ვიღაც კახასგან, რომელიც მე პირადად კახაკავაძე მეგონა და ესე გავხსნა რეალურად მედიაში მარტო ჩემი წვენაზე არის მე მგონი, მაგრამ აღმოჩნდა სხვა კახა როგორც ადვოკატი. დიახ, ადვოკატისთან ითხოვდა. ადვოკატი, ადვოკატს ამირანი ქვია პირადად იცნობა, პარაფუშოში არ არის ადვოკატისთან. დიახ, თუმცა ერთი ვერსიაც გავხსნა რომ თქვა თითქოს ადვოკატს მიუთითებდა ამ სახელით, ესეც ითქვა გავხსნა მედიაში. ყველაფერი ითქვა ზოგადად, უბრალოდ საუბარი რა შეგობარებს ეცეთ რომ ამ საქმემ ხო გვაჩვენა, მართლა ხო გვაჩვენა რომ სისტემა როგორ ყარს. სისტემა ყარს ნიშნავს და ეს ჩემთვის ცუდი კი არ არის. ანუ ზოგადად სისტემა, რომელიც აქამდე ადამიანებს ციხეში ყრიდა და იყო მონსტრი ფაქტობრივად ამ ადამიანის მიმართ გამონაკლისი დაუშვა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ადამიანი მართლა შინაგან საქმეთა სამინისტროს აგენტი რო იყოს და შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებთან შეთანხმებით ყიდდეს წამას, ამ შემთხვევაში კი ნებისმიერ შემთხვევაში ეს გამოიწვევს, ავტომატურად გამოიწვევს საზოგადოების თვალში იმ საზოგადოებას და იმ ხელაზე ყოველს გამოიწვევს, რომ სისტემას მოუწევს ნაკოლიბერალიზაციის მართულების წასვლა. როგორც მოვლენა ეს დადებითია ცალსახად, ჩემი აზრით, უბრალოდ ხო უნდა გავახილოთ თვალი და ხო უნდა დავინახოთ რა ხდება ჩვენს ირგვლივ. როგორ შეიძლება უდანაშაულო ადამიანების, სხვა უდანაშაულო ადამიანების შპრიცი ჩარჩენილი ნარკოტიკული ნივთიერების გამო 6 წლის ციხეში აღმოჩნდნენ, ან რამდენიმე წლის ციხეში აღმოჩნდნენ და ადამიან რომელზედაც მოხდა სკანდალი, თელმა ქვეყანამ დაიგო, საჩვენებელი პროცესი ჩატარდა ფაქტობრივად, ესეთი ადამიანი ორ დღეში წინასწარი პატიმრობის გარეშე რაღაცა ისე კი არა, რომ ცოტა ერთ დღეში გამოუშვან, როცა ყველას მიავიწყდება, არამედ მაშინ როდესაც დუღილის ტემპერატურა არის ძალიან მაღალი, ამ შემთხვევაში გამოვიდეს გარეთ და მთელი სისტემა შეითქვას, ისე რომ რა ვიცი, ეს ადამიანი გარეთ აღმოჩნდეს და იქ რაღაც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გამოდიოდეს და ამბობდეს, რომ სხვა შემთხვევები, რომლებიც ჩვენ აქამდე გქონდა, ეს განსხვავდება ამისგან, იმიტომ რომ სხვა შემთხვევების შემთხვევას, სხვა შემთხვევების დროს, რა ვიცი, საქმე ეხებოდა მაგალითად 22 წლის გოგორ უკავს ციხეში ბასიანის სპეცოპერაციის შედეგად, რომელიც თურმე ასპირინს ყიდდა MDMA-ის ნაცვლად, უფრო იგივე და უფრო ნაკლებ დოზაზე. ან საერთოდ ფაქტობრივად შინა არსობრივად იგივე ამბავის გამო 8 წლის ციხეში თუ 6 წლის ციხეში გამოკეტილი ხო გვახსოვს და ჩვენ როგორც უდღეულ საზოგადოებას ამაზე თვალი გვაქვს დახუჭული და დღეს როდესაც აი ასე უტიფრად გეუბნებიან ეს ადამიანი გარეთ უნდა იყოს და ის თურმე ის იყო გამყიდველი იყო 22 წლის გოგო, რომელიც რა ვიცი ბასიანზე სპეცოპერაციის დროს დაიჭირეს, აი ეს არის ჩემი აზრით ამ საზოგადოების მორალური გარყვნილების მაგალითი. ბატონო იაკოძე, კიდევ ბევრი ადამიანი აზიარებდა სხვადასხვა ამ დღეების განმავლობაში საკუთარ ისტორიებს, მსგავს ისტორიებს ნარკოდანაშაულთან დაკავშირებით და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან ბევრი კითხვა ამ თემების შესახებ, თუმცა გვინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და კიდევ ვისაუბროთ რამდენიმე აქტუალურ საკითხზე, რომელიც დგას დღეს ქვეყანაში, მათ შორის სასამართლო სისტემასაც და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, უზენაესი სასამართლოს უვადოდ ასარჩევი სამართლების საკითხსაც, რომლის მიმართაც ჩვენ გვაქვს ვენეციისა და ეუთოს ოფიციალური დასკვნები, თუმცა ამ დასკვნების მიმართაც კი გაჟღერდა ეჭვის მქონე შეხედულებები და თითქოს და არიზიარებენ ამ საკითხებს, მაგათაც კლაბახიძემ თქვა, რომ შესაძლოა გაითვალისწინოს ეს რეკომენდაციები და ამას არ აქვს აუცილებლობის ფორმა. აი ეს ფაქტები რაზომეთ ყოლებს ხოლმე გვეტყვით. პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ ის რაც ხდება, აი თუნდაც წეღარაზე ვსაუბრობდით ჩვენ ამ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, ადამიანები რო ციხეში ზიანი ერთი და მეორე რო გარეთ გამოდის იგივე დანაშაულზე, ეს ყველაფერი სასამართლოს ბრალი. ჩვენ რო სასამართლო მართლა სასამართლო გქონდეს, რომელიც სასამართლო კონტროლს ახორციელებს ეფექტურად, მაშინ ამ ყველაფერს ასე არ მივიღებთ. ანუ ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც ციხეში არ უნდა იჯდნენ, ისინი ციხეში არიჯდებოდნენ და დღეს ზიანეს ვიცით და ადამიანები, რომლებიც ციხეში უნდა იჯდნენ, ისინი იჯდებოდნენ ციხეში და ასევე ვიცით ჩვენ ქვეყანაში არსებობენ მოძალადეები, რომლებიც გარეთ დადიან და ყველა მიცეს მათ მიერ ჩადენილი საჯარო ძალადობების შესახებ. ასეთი არის ცუდი სასამართლოს ამბავი. ხარ შეიძლება კობახიძის მიერ რეკომენდაციის გათვალისწინებას, კობახიძის ამ განცხადების მერე იყო თქვენს მშობლიურ ქალაქში ამერიკის ელჩის კომენტარი. ამერიკის ელჩის კომენტარი, რომელმაც თქვა, რომ ის ნაწყენია საქართველოს ხელისუფლებაზე სასამართლოს გამო. წარმოგიდგენიათ, ამერიკის ელჩი რო გვეუბნება, რომ ნაწყენი ვარ სასამართლოს გამო. ადამიანი, წარმოგიდგენთ, როგორ გულშემატკივრობს, ჩვენ საქართველოს გულშემატკივრობს, იცის რა ხდება საქართველოს სასამართლოში და საქართველოს ხელისუფლებაზე გაბრაზებულია იმის გამო, რომ ისინი საკუთარ სასამართლოს, საკუთარ მოსახლეობას ასე უტიფრად ეგცევიან. მე არ მომისმენია არასოდეს სასამართლოზე ამაზე მკაცრი შეფასება.
Ahoj, chlapci, tu dal kit chod, šem dek gitz mi vychodil, ty myslíš, že tohle je útok na Venice, komisie zdařskou, aby sakra o tom kapiu a tam zapřia. A my zgarda, čo je jedle, bo tu katrom, ismo samotné, by romle být nacionální modro, by smartolo, by zrozdalen, manky, jedy gáč, otrile, by sukan, i dgnen, dresat, tu katají, by schwa, mchel suple, by spilo, by pšit suke, mati da sakodenia, že jedle, by tu sama zalen, by ruj adamiani, abo psa interesuje, rád om, tu kat systéma, ver, šelia, jam, harvezeps. იმიტომ რომ ყველა სისტემა ჭირდება დავალების შემსრულებელი მონამოსამართლეები ზოგადად და შესაბამისად წინა ხელისუფლების დროსაც ესენი იყვნენ მონები რომლებიც უთქმელად ასრულებდნენ წინა ხელისუფლების დავალებას სიტყვის შეუსრულებლად მის მერე როცა მოვიდა ახალი ხელისუფლება რომელიც ობიექტურად მოვიდა იმის გამო რომ დაბრუნება სამართლის დაბრუნება თუ რაღაცა რო ქონდათ ტერმინი სამართლიანობის აღდგენა სამართლიანობის აღდგენის კოდის ქვეშ მოსულმა ხელისუფლებამ შეინარჩუნა ის სამართლო, რომლის გამოც ჩვენ ვარებთ ხარი წინა ხელისუფლებას. ანუ ფაქტია, რომ ამაზე ესეთი უტიფარი დამოკიდებულება საქართველოს მოსახლეობასთან ჩემი აზრით არ არსებობს. აი ფორმალურად მაინც რო სიტყვაზე როგდომოდა იგივე სასამართლო, მონა მოსამართლეები როგდომოდა ამ ხელისუფლებას. იგივე მონები ხო არ უნდა შეერჩია, რომელიც წინა ხელისუფლების დროს არსებობდნენ სასამართლოში და სწორედ ამან განაპირობა ჩემი აზრით ის პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს სასამართლოში, ამიტომ აუკეთებდა ბიძინა ივანიშვილს სასამართლო. წარმოგიდგენიათ, ახლა პირობითად რო აყოფილიყვნენ იგივე გვარები, მურუსიძე, ჩინჩალაძე, ვიღაც მიქაუტაძე, ვიღაც ვიღაცები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ ჯალათები, ჩვეულებრივი ჯალათები და ადამიანებს, რომელსაც ბოლო იმედაც სასამართლო ჰქონდათ დარჩენილი, ან ბოლო იმედს უკლავდნენ. ეს მოსამართლეები რო აერჩია და ამაზე არ დაებდნენ ისევ ფსონი, სხვა ადამიანები ყოფილიყვნენ. ჩვენ ხო ეს სკანდალი ხო ასე არ მოხდებოდა და იდეაში ჩვენ ჯერ კიდე ვერ აღმოვაჩენდით იმ პრობლემას, რომელიც ჰქონდა სასამართლოში. ამ ხელისუფლების უგულურება, მათ შორის არაპროფესიონალურად გაკეთებულმა საქმემ, ანუ შეცდომებმა, რომ მათ ფსონი დადეს იგივე მოსამართლეებს და ამ მოსამართლეებმაც ზუსტად იგივე სკეთება დაიწყეს, ანუ მათ სტილიც არ შეუცვლიათ, ანუ ამიტომ ძალიან მარტივად შევამჩნიეთ რამდენიმე წელიწადში, რომ იგივე სასამართლო გვქონდა, იგივენაირად საშიში იყო ეს სასამართლო და დავიწყეთ ყველა მიმართულებით ყვირილით. ეს ყვირილი გაიგონა ამერიკის საერთაშორისო. ამ ყველაფრის ფონზე, რა თქმა უნდა, ჩდება ძალიან რთული კითხვა, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებელი, რომ ამ კითხვაზე ქონდეს პასუხი, როგორ შეიძლება ამ სისტემის გაჩენსაღებაზე ვიფიქროთ თუ ორივე მიმართულებით, სასამართლოს მიმართულებით და რა თქმა უნდა ნარკოპოლიტიკის მიმართულებითაც. მე ამ გონია უბრალოდ ისეთი უნარი მქონდეს ახლა რამდენიმე წუთში შეძლო ახსნა თუ როგორ სასამართლო მგონია, მე სწორი, ამიტომ თუ ჩვენ ამაზე სერიოზულად ვილაპარაკებთ, მე მინიმუმ 10 წუთი მჭირდება იმისთვის, რომ აგიხსნათ რა სასამართლოზეა საუბარი. მინიმუმი რაც უნდა გავაკეთოთ, რაზე და ჩვენ ყველანი ვთანხმდებით, არის ის, რომ კლანი უნდა წავიდეს სასამართლოდან. ხოლო რამის შემდეგ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რეფორმაზე, გიცარ თავისი ხედვა ამ რეფორმასთან დაკავშირებით, სიტყვაზე რა ვიცი, სხვა პარტიებს ოპოზიციიდან აქვს თავისი ხედვა ამასთან დაკავშირებით, არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ თავისი ხედვა სასამართლოსთან დაკავშირებით. ყველა ეს ხედვა ერთმანეთთან განსხვავდება, მაგრამ ერთი საერთო ნიშანი აქვს. ჩვენ ყველანი ამ ქვეყანაში მთელი საზოგადოება, გარდა ქართული ოცნებისა და ქართული ოცნების ერთი ჯგუფისა, ამ ქვეყანაში ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ კლანი უნდა წავიდეს. ჩვენ ვთანხმდებით და რომ დავჯდეთ ერთმაგიდასთან, მოვილაპარაკებთ იმაზე, ვინ არიან კლანის წევრები და ჩემი აზრით ესენი არიან ადამიანები, რომლებიც დაინიშნენ კლანის მიერ უბადოდ დაწინაურდნენ და წარდგენილი იყვნენ უზენაეს სასამართლოში უბადო მოსამართლების კანდიდატებად, ამ ადამიანების გაშვება არის პროგრამა მინიმუმი, რომელზედაც ჩვენ მთელი პოლიტიკური სპექტრი და არასამთავრობო ორგანიზაცია საელჩოები ამერიკის ელჩი თანხდება. ამის მერე ჩვენი გზები შეიძლება იყოფა და ჩვენ სასამართლოს მოწყობაზე სხვადასხვა ხედვები გვქონდეს, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის მეორე საკითხი. ასევე მნიშვნელოვანი ჩემთვის და არანაკლებად მნიშვნელოვანი და მე არასდროს არ დაუჭერ მხარს იმ სასამართლოს, რომელიც ჩემი აზრით საბოლოოდ ისევ კლანამდე მიგვიყვანს, მაგრამ პირველი არსებული კლანის მოშორება არის ამ ქვეყნის ყველა იმ ადამიანის მოთხოვნა, ვისაც ამ ქვეყნისთვის კარგი უნდა. მე მჯერა, რომ ამერიკის საელჩო ამ ქვეყნისთვის ყოველთვის კარგი უნდა და ახლაც კარგი უნდა და ჩემი აზრით არავის არ ეგონა ამ ქვეყანაში, თუ ასე გასკდებოდა ეს საქმე. მაინც ეგონათ, რომ გადაატარებდნენ მოსამართლების საქმეს. თუმცა ამერიკის საელჩო მოითხოვა კლანის გაშვება სასამართლოდან. ეს გვესმოდეს. დიახ, მოგეთ, საბოლოო ჯამში ის არის, რომ ჯერ არსებული სიტუაცია უნდა გადაიხედოს, უნდა გამოიკვეთოს ყველა ხარვეზი და უკვე გზებზე, შეცვლის ცვლილების, სისტემური ცვლილების გზებზე უკვე შემდეგ არის საუბარი საჭირო. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. ასეთი მაღალფარდოვანი საუბარი არ არის საჭირო. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, არის კლანი უნდა გავყაროთ სასამართლოდან. ეს არის პირველი ამბავი.
მე მაგ წარმოდგენილს უნდა გავაკეთოთ კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანის გზით. ჩვენ გვირს გვაქვს ესეთი პოზიცია ამასთან მიმართებით, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას და არასამთავრობო ორგანიზაციას ვთავაზობთ, რომ როდესაც შეიცვლება ქართული ოცნება და ჩვენ ვიცით, რომ ხელისუფლებები ამ ქვეყანაში იცვლებიან, ყველა პოლიტიკურმა პარტიამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ დღესვე დავუდოთ პირობა, რომ ნებისმიერი ჩვენთაგანის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პირველი რასაც გავაკეთებთ სასამართლოსთან მიმართებით არის ის, რომ კლანს გაუშვათ საათში და მასთან არანაირი თანამშრომლობის ფორმას არ განვიხილავთ. ჯერ ამაზე შევთანხმდეთ. ყველა პოლიტიკურ პარტიამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ ამაზე ხელი ჩამოართვათ ერთმანეთს და რაც ავტომატურად კლანსაც აჩვენებს იმას, რომ ის არანაირ უვადოდ არ ინიშნება. ის დანიშნულია იმ ვადით, რაღაცა წარსულის ქართული ოცნება. დიახ, ბატონიაგო, ძალიან დიდი მადლობა, გვინდა გადაგიხადოთ ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო დაგვრჩა. მადლობას გიხდით თქვენ კიდევ ერთხელ აი ამ თემაზე საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო იაგო ხუჩია, პოლიტიკური გაერთიანება გირჩის წევრი.